პირველი კონტრაქტი გაუფორმოთ ბატონ ნიკოლოზ ნადირაძეს. ნებით ბატონ ნიკოლოზ. მაგარია. დიდი მადლობა. ასე რომ პირველი მშობელიც ყავს ჩვენ სკოლაში. სადღაც 600-მდე ბავშვი იყო რეგისტრირებული და ნუ ბევრი მშობელი, რომელმაც გაიაზრა ის პრობლემა, რომელიც დღევანდელ განათლების სისტემას აქვს, დაფიქრდება და რა თქმა უნდა, უნდა გვენდობოდეს. თუ არ გვენდობით, ჩვენი თანამშრომლობა ცოტა ნაადრევია. როდესაც ჩვენი სკოლა დაამტკიცებს იმას, რაზეც ჩვენ ეხლა ჯერ მხოლოდ ვლაპარაკობთ, მერე ალბათ მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ მშობელს მოუნდება, იმიტომ რომ მე მჯერა, რომ ყველა მშობელს თავისი შვილისთვის კარგი უნდა. ჩვენ თუ დავამტკიცეთ, რომ ჩვენი შვილებისთვის კარგი გამოგვივიდა, მე დარწმუნებული ვარ, რომ შეგვიძლია, რომ მთელ საქართველოში მსგავსი განათლების მოდელი გავავრცელოთ. ნუ არა მხოლოდ ესეთი, მაგრამ განსხვავებული იმისგან, რაც გვაქვს. მე არ ვიძახი, რომ ეს არის ერთადერთი და განუმეორებელი. მე ვიძახი, რომ ერთადერთი განათლების სისტემა არ შეიძლება. განათლება უნდა იყოს ისევე მრავალფეროვანი, როგორც ბავშვები არიან უნიკალურები და ძალიან განსხვავებულები ერთმანეთისგან. კონკრეტული ბავშვების თვალით მინდა დავინახო ეს სამყარო. ოღონდ ის კი არა, რომ მე ვუთხრა, რომ შენ ამას უნდა ხედავდე მეთქი. არამედ მივცე ამოცანა და იმან დაინახოს და მერე მე მაჩვენოს იმის თვალებით დანახული ჩვენი ცხოვრება.